მეცნიერება, ხელოვნება თუ სოციალური უნარები, ეს ის ჩამონათვალია, რომლის განვითარებაც მოზარდებისთვის აუცილებელ პირობას წარმოადგენს. Სწორედ ამიტომ ბავშვთა შემეცნებითმა ცენტრმა ვინქსი დანერგა უნარები, რომელიც ამ ძირითად მიმართულებას აერთიანებს. ის 3-დან 14 წლის მოზარდებისთვისაა განკუთვნილი და მათ სთავაზობს ინფორმაციას სამყაროს შესახებ. Ბავშვთა შემეცნებით ცენტრის დამფუძნებელი ვარ სამი ქალი, სამივეს ყავს შვილები. შესაბამისად ინსპირაციაც აქედან წამოვიდა. გვინდოდა შეგვექნა რაღაც ისეთი ერთიანი სივრცე, სადაც აი ჩვენ თვითონ ვისურვებდით, რომ ჩვენი შვილები მაგალითად გვეტარებინა. Და ბევრი ფიქრის შემდეგ, ზოგადად კვლევების შედეგად სამი მიმართულება ზე შევჯერდით და სამი მიმართულება არის ამჟამად ცენტრში. სადაც მშობლებს შეუძლიათ რომ ერთ სივრცეში მოიყვანონ და სხვადასხვა აქტივობები დააკავონ ბავშვები. Თუ გაინტერესებთ, რატომ არის ცაცისფერი, რატომ ცვივა ვარსკვლავები, რა მოხდება თუ სინათლის სიჩქარით ვივლით, ან როგორია ფუტკარზე დაკურვება, ამას შემეცნებითი პროგრამიდან გაიგებთ. სასწავლო პროცესის მიზანია ბავშვების ინტერესის გაღვივება ისეთი მნიშვნელოვანი საგნებისადმი, როგორიცაა ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, ისტორია თუ გეოგრაფია. მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები აქ ეცნობიან სხვადასხვა სფეროს უახლეს მიგნებებსა და საინტერესო ფაქტებს თამაშისა და პრაქტიკული ექსპერიმენტების თანხლებით. ბავშვებს საშუალება იძლევათ, რომ თეორიულ მასალათასთან ერთად ვიდეო გაკვეთილების დახმარებით კარგად აღიდგინონ, აღიქვან გარკვეული ობიექტები, რაზეც ვესაუბრებით, იმიტომ რომ მხოლოდ მორფოლოგია და სიტყვებით საუბრისას ბავშვები ვერ აღიქვავენ. მე ეს შემეცნებითი პროგრამა იმიტომ მომწონს, რომ ჯერ პირველი ის, რომ ძალიან კარგი მასწავლებლები გყავს და ყველაფერს ძალიან კარგად გიხსნიან ჩვენს გასაგებენაზე. და ყველა გაკვეთილს ბოლოს აქვს ექსპერიმენტები ჩდები და აქ ისეთ რაღაცებს სწავლობთ, რასაც ჩვენ სკოლაში ჯერ არ გვასწავლიან. მე უკვე რამოდენიმე თვე დავდივარ აქ შემეცნებით გაკვეთილებზე და ყველაზე კარგი აქ ის არის, რომ როდესაც პრაქტიკაში რაღაცას ვაკეთებ, ამაზე ასევე ვსწავლობ. ვინქსში ხატვის გაკვეთილებიც განსხვავებულად ტარდება. აქ მნიშვნელოვანია ბავშვის იდეების, გრძნობებისა და ინტერესების გამოხატვა. შეხვდებით როგორც ინდივიდუალურ, ასევე ჯგუფურ ნამუშევრებსაც. ბავშვისთვის მაქსიმალური თავისუფლება პირველ რიგში, რომ არ იყოს შებოჭილები, რა პირველი ეგ არის. შემდეგ, არის აი ჯგუფური მუშაობა, ძალიან საინტერესო არის ბავშვისთვისო. აი ძალიან ბევრ რასაც იგებენ, ძალიან ბევრ ერთმანეთისგან ძალიან ბევრ სწავლობენ. ჩემთვის აქ ძალიან სასიამოვნო გარემოა და ანუ აქ ყველა ჩემი ნიჭიერების, ანუ შემიძლია რომ გავაკეთო თავისუფლად ვარ და თავისუფლად გძნობ თავს და თან განწყობთვისაც ძალიან კარგი არის. ხატვას სწავლობ, წერწვას სწავლობ და თავისუფლად, ანუ გარემოში თავისუფლად ყოფნას სწავლობ კიდევ. მე პირველად მოვედი აქ, პირველი გაკვეთილი ჩამიტარდა, მაგრამ პატარობიდან ხატვა უფრო შემიყვარდა. სოციალური უნარების განვითარებაზე ზრუნავს ცენტრი პატარა ასაკის ბავშვებშიც. ეს პროგრამა 3-დან 6 წლამდე ბავშვებს მოიცავს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ საუკუნეში, როდესაც მოზარდები ზედმეტად დამოკიდებულები არიან გაჯეტებზე. აქ მათ შესაძლებლობა აქვთ როლური თამაშებით განივითარონ სოციალური და ფსიქოემოციური უნარები.